Mediastan saubari sheekhva Amerikis mier sanktsirebul Otar Partsxaladzesas Grigol Liluashvilis ganzxadebit qopili genprokuroris sakmeze gamozebas sushi. Sakartvelos sisxlis samartlis kodeksis 319-e mukhlit memdinareobs, rats utsxo kveqnistvis tqul sakmenobashi dakhmarebas gulisqobs. Liluashvilis tqmit brali dokumentsebis shemtkhovashi 7-dan 15 tsvlamde tavisqlebis aqvetas ithvalisinebs. Misi ganmartebit gamozebis datsqebidan meore dgresve utsqebam Otar Partsxaladze gamokitkha. Partsxaladzesdan dakavshirebit qitsebulebebi ver miwiqet miukhvedot imisa rom gaigzavna მოთხოვნა სახელმწიფო დეპარტამენტის მისამართით არანაირი დეტალი არ მიგვიღია. პირიქით, ყველა ჩვენგან ითხოვს დეტალებს, განაცხადა სუსის ხელმძღვანელმა. ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება გამოძიების გეგმის მიხედვით გაიწერა, მათი უმეტესი ნაწილი შესრულებულია. ნაწილი შესრულების პროცესში. მე დარწმუნებული ვარ ჩემს პარტნიორებს, რომ ინფორმაცია წინსრებად ქონოდათ ფარცხალაძის შესაძლო დანაშაულების საქმიანობასთან დაკავშირებით, ალბათ სავარაუდოდ დიდი ალბათობით მოგვაწვდნენ, თუმცა დღესდღეობით გარდა ამერიკის შეერთებული შტატების კოლეგა უწყებებისა, ჩვენ ევროკავშირის ჩვენს პარტნიორი ქვეყნების ყველას თითქმის უმრავლესობას მივმართეთ, თუ არსებობს მათხელთ რაიმე ოპერატიული ინფორმაცია შესაძლო კავშირებთან დაკავშირებით, ბატონი ფარცხალაძესი რუსეთის სპეცსამსახურებთან. გრძელდება გამოკითხვები პირთაწყრისა, რომელიც შესაძლო შემხებლობაში ყოფილი შეიძლება ყოფილი იყვნენ მასთან. ეს არის უახლოესი პირთაწყრი, ასევე ის წრე, რომელთანაც საქმიანი ან პირადი ურთიერთობა, ანუ საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება ყველა იმ სტანდარტით, რასაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა.